საღამოშვიდობის, ბატონო გია, გესმით ჩვენი ხმა. საღამოშვიდობის, მოგესალმებით. დავიწყოთ პირდაპირ თემაზე საუბარი, ჩვენ ნახეთ განცხადებები არა მარტო საქართველოში მყოფი დიპლომატების, რომლებიც წარმოადგენენ სხვადასხვა ჩვენს მეგობარ ქვეყანას, არამედ ნახეთ ამერიკელი კონგრესმენის განცხადება მაგალითად, რომელიც სულ ერთი კვირის წინ დაახლოებით საქართველოს თავდაცვისთან ერთად მართავდა რაღაც შეხვედრებს. დღეს უკვე საქართველოს ეს ადამიანი არის საქართველოს მხარდამჭერი კონპროექტის ავტორი და კარგად იცნობს საქართველოში მიმდინარე პროცესებს. კირზინგერზე არის საუბარი და ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება გააკეთა ბატონმა კირზინგერმა ამ მიმართულებით, რომ ეს გადაწყვეტილება, რაც გუშინ მიიღო საქართველოს პარლამენტმა, ეს მიღებული იქნა. მოკლედ, მხოლოდ და მხოლოდ პუტინს გაეხარდებოდა. დაახლოებით ამ შინაარსის განცხადება იყო. თქვენი შეფასება როგორი არის? ამის საპირწონეთ, სხვათა შორის დღეს ხუნდაძემ თქვა, დიმიტრი ხუნდაძემ, რომ ეს არ არის ასე. პირიქით, ეს გადაწყვეტილება არ გაუხარდებოდა რუსეთს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ბატონ გია? პირველში მადლობა მოწვევისთვის. ხო, საერთაშორისო გამოხმაურება მართლაც ერთი დღისთვის მართლაც ძალიან ბევრი იყო. მოდით სანამ კონგრესმენზე ვისაუბრებთ, მანამდე განცხადება გააკეთა ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ თბილისში და რა თქმა უნდა, ეს იყო დიპლომატიური განცხადება, მოზომილი განცხადება, მაგრამ არ ვიცი უფრო დიპლომატიურად როგორ უნდა გამოეხატა ამერიკის შეერთებულ შტატებს თავისი უკმაყოფილება იმ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რაც გუშინ იქნა მიღებული საქართველოს პარლამენტში. ამას გარდა დღეს იყო ასევე ძალიან, ჩემი აზრით, ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება ევროპის კავშირის დელეგაციის ხელმძღვანელის მხრიდან, რომელიც მან ქართული ოცნების ლიდერთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა და ყურადღებას მივაქცევდი, ხაზს გაუსვავდი მისი ნათქვამიდან, აი ერთ კონკრეტულ წინადადებას, რომ ეს აფუჭებს ნდობას პარტნიორებთან და აჩენს პოლარიზაციის, ზრდის პოლარიზაციის შანსს. იყო აგრეთვე ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში საქართველოს შესახებ მომხსენებლების განცხადება, რომელიც ასევე გუშინ დაიდო. თქვენ მოგეხსენებათ ევროსაბჭო როგორი ორგანიზაცია და აი ამ ორგანიზაციამაც კი საქართველოს შესახებ მომხსენებლების პირით ასევე გამოხატა უკმაყოფილება. და არ ვიცი, შეიძლება ანუ განცხადების პათოსი შეიძლება პიკი იყო კონგრესმენის ადამ კიზინგერის განცხადება. თქვენ მართალი ბრძანეთ, ის ერთი კვირის განმავლობაში იმყოფებოდა ბათუმსა და თბილისში, მონაწილეობას იღებდა ბათუმში თავდაცვის სამინისტროს კონფერენციაში, ის შეხვდა საქართველოს მთავრობის ყველაზე უფრო მაღალი რანგის წარმომადგენლებს, თავდაცვის მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს, პრემიერ-მინისტრს და ფაქტობრივად ამერიკის შეერთებულ შტატებში დაბრუნებიდან ერთ დღეში მან გააკეთა ასეთი განცხადება. ის ამბობს, რომ შოკირებულია ამ ინფორმაციით და ბრძანა, რომ ხო ეს გადაწყვეტილება საქართველოს უფრო აახლოებს რუსეთთან, ვიდრე დასავლეთთან. კი, მე ვეთახმები ამ განცხადებას, ანუ ყოველგვარი იმის პათეტიკის და ემოციის გარეშე ხაზი გაივლო, მე მგონი, თავისუფლებასა და არათავისუფლებას შორის. ხაზი გაივლო საქართველოს თავისუფალ სამყაროსთან ინტეგრაციასა და არათავისუფალ სამყაროსთან შერწყმას შორის. ამერიკელი კონგრესმენიც, ისევე როგორც ჩვენი სხვა საერთაშორისო პარტნიორები, მთელი ამ ხნის განმავლობაში მოყოლებული გავრილოვის ღამიდან, ანუ ივნისის ბოლოდან მოყოლებული საქართველოს ბატონოგია მხრიდან იყო, დავასრულებ, საქართველოს მთავრობის მხრიდან მათ არწმუნებდნენ, რომ საქართველო გადადიოდა 2020 წლის საპარლამენტო ასამბლეის საპარლამენტო არჩევნებისთვის
სრულად პროპორციულ სისტემაზე, ანუ ამ შემთხვევაში ერთი მხრივ საქმე გვაქვს ქართველი ხალხის მოტყუებასთან, იმ პირობის არ შესრულებასთან, რომელიც გაცემული იყო მართველი პარტიის და მისი ლიდერის მხრიდან, და მეორე მხრივ, რაც კიდევ უფრო ასე ვთქვათ ტრაგიკულს ხდის ამ ბოლო მოვლენებს, ქართულმა მხარემ მოატყუა თავისი საერთაშორისო პარტნიორები, და ამისთვის კითხვა, და თუ შესაძლებელი იქნება კიდევ ამ საკითხთან დაკავშირებით კიდევ რამდენიმე წინადადებას ვიტყოდი. კი ბატონო, ჩვენ ამ თემას დაუბრუნდეთ, უბრალოდ მანამდე მინდოდა აღმენიშნა ბათუმში ჩატარებული უსაფრთხოების კონფერენცია, რომელზეც ბატონი კირზინგერი იმყოფებოდა. ჩვენ გვახსოვს, როგორი განცხადებები კეთდებოდა მაშინ და რამდენად მნიშვნელოვან სტუმრად აღიქვამდა საქართველოს ხელისუფლება კონგრესმენის ჩამოსვლას. შემდგომ, როდესაც კირზინგერის განცხადება არ მოეწონათ უმრავლესობის დეპუტატებს, აღმოჩნდა, რომ ის უბრალოდ ერთ-ერთი დეპუტატია. ხომ არ თვით, რომ გარდა იმისა, რომ მოატყუეს ქართველი ხალხი თუ საერთაშორისო თანამეგობრობა, როდესაც არ შეასრულეს დაპირება, ამასთანავე მსგავსი განცხადებებით შეიძლება დააზიანონ, გამოუსწორებლად დააზიანონ საქართველოს საერთაშორისო კავშირები? კი, აბსოლუტურად გეთანხმებით. მე როდესაც ვამბობ, რომ ხაზი გაივლო თავისუფალ და არათავისუფალ სამყაროს შორის, ეს იმასაც ნიშნავს, რომ ასეთი ამ ხაზის გავლებას ასეთი ტიპის განცხადებები მოყვება, უკვე მოყვა ერთი, და მე მგონია, რომ კიდევ უფრო მეტი მოყვება. რასაკვირველია, ამით დაზიანდება საქართველოს ურთიერთობა თავის ყველაზე მნიშვნელოვან საერთაშორისო პარტნიორებთან, მაგრამ ნუ როგორ ჩანს, ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული მართველ პარტიაში. რა თქმა უნდა, ზიანდება საქართველოს ინტერესები და ზიანდება პიროვნულად ის ადამიანიც, ვინც ეს დაპირებები გასცა. კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილზეა საუბარი. ის დგამდა საქართველოს უახლეს ისტორიაში უპრეცედენტო ნაბიჯს, ნაბიჯს, რომელიც ვერ გადადგა ვერც ბატონმა შევარდნაძემ, ბატონმა სააკაშვილმა. ის დგამდა ნაბიჯს, რომელიც მოწონებული იყო და მხარდაჭერილი იყო ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მიერ. მან, როგორ გითხრათ, საკუთარი ავტორიტეტიც მოცელა, მან საკუთარ თავსაც ესროლა. როგორ შეიძლება ამის შემდეგ მის მიმართ ქონდეს დობა ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს? როგორ შეიძლება ვთქვათ, მის მიმართ დობა ქონდეს იმავე საქართველოს მოქალაქეებს, როდესაც ყველაზე მთავარ დაპირებაში საქართველოს მოქალაქეები აღმოჩნდნენ, როგორც იტყვიან, გადარდებული? აი, საარჩევნო დაპირება უნდა მისცეს ახლა ბატონმა ივანიშვილმა ქართველ ამორჩეველს, როდესაც მისი ყველაზე უფრო მთავარი დაპირება არ არის შესრულება. როგორ უნდა დავიჯეროთ ყველაფერი ის, რაც ის დაგვირდება 2020 წლისთვის? ბატონო გია, სანამ გადავიდოდეთ, ანუ ქვეყნის შიგნით რა რეაქცია მოყვა ამას და რა შეფასებები, მაინც ერთ კითხვას დაგისვამ საერთაშორისო ურთიერთობებზე. თქვენ საუბრის დასაწყისში თქვით, რომ ორი დღისთვის ძალიან ბევრი იყო ის განცხადებებიო, რაც გაკეთა აი იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც არიან ჩვენი პარტნიორი ქვეყნები, ხო? დღეს სხვათაშორის თამარ ჩუგოშვილი შვილიც მისი გადაწყვეტილების ერთ-ერთ მიზეზად ასახელებდა იმას, რომ მას აი ამ მოლაპარაკებების პერიოდში ყოველთვის ჰქონდა პირობა ქვეყნებისადმი, რომ ჩვენი ქვეყანა აუცილებლად ჩაატარებდა მომდევნო არჩევნებს პროპორციული სისტემით, და ეს პირობა მან ვერ შეასრულა, ამიტომ ვეღარ აუხსნის, რატომ ვერ მოხერხდა ამ ყოლაფრის გაკეთება და ამიტომაც მიიღო ეს გადაწყვეტილება. მე მინდა გკითხოთ, აი ამ განცხადებებს, ამ წვავე განცხადებებს, რაც კეთდება ჩვენი მისამართით, შეიძლება ლება ველოდოთ, რომ რაიმე ქმედითი ეფექტი ექნება? ანუ ერთი ქმედითი ეფექტი შეიძლება ვთქვათ, რომ იყო ჩუგოშვილის წასვლა უმრავლესობიდან, ხო? ჩუგოშვილის წასვლა ალბათ აი ყველაზე უფრო ნაკლებია, რაც შეიძლება, რა ნეგატიური ეფექტი შეიძლება ამას მოყვეს. აქ არ არის საუბარი მხოლოდ ქალბატონ ჩუგოშვილზე, და რასაკვირველია, მის ამ ნაბიჯს აბსოლუტურად მესმის მისი ეს ნაბიჯი და აბსოლუტურად სოლიდარული ვარ მის მიმართ. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა რა მდგომარეობაში იმყოფებიან საქართველოს ელჩები და ქართველი დიპლომატები.
დიპლომატები, რომლებიც მსახურობენ საქართველოს პარტნიორ სახელმწიფოებში. წარმოიდგინეთ, რა მდგომარეობაშია ჩვენი ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპის კავშირში, ნატოში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, მათაც ხომ მოუწევთ ახსნან იმის საპირისპირო, რასაც ალბათ აკეთებდნენ უკანასკნელი რამდენიმე თვის განმავლობაში, იმიტომ რომ არსებობდა მათ მიმართ დავალება ივნისის შემდეგ, მას შემდეგ რაც გაჟღერდა, რომ გადავდივართ პროპორციულ სისტემაზე, რომ მომხდარიყო ამ ფაქტის, რაც შეიძლება რეზონანსულად გაჟღერება ადგილსამყოფელ ქვეყნებში, სადაც ისინი არიან წარგზავნილები და სადაც ისინი მუშაობენ. სულ რაღაც რამდენიმე თვეში მათ ეხლა მოუწევთ ამის საპირისპიროს მტკიცება და ნუ რა ვის ექნება ილუზია, რომ ვინმე დაიჯერებს იმ ზღაპარს, რომ ეს ყველაფერი არის მხოლოდ შიდა პარტიული დემოკრატიის გამოძახილი. ამისი რასაკვირველი არავის არ ჯერავს. შიდა პარტიულ ზღაპარზეც რომ ის თუ შეიძლება ახლა დავასრულებ, ანუ კითხვა იყო, რომ ეს ერთი დღისთვის იყო მართლა ძალიან ბევრი განცხადება, აი ამის შემდეგ უკვე შემდეგი დღეები იქნება ძალიან ბევრი ქმედება. ჩათვალეთ, რომ ყველა ელჩს, რომელიც ადგილსამყოფელ ქვეყანაში მოუწევს შეხვედრები და მივა საგარეო საქმეთა სამინისტროში, ყველა ელჩს ექნება ძალიან უხერხული სიტუაცია და ძალიან ბევრ ელჩს ამასთან დაკავშირებით ძალიან მკაცრად დაელაპარაკებიან და ძალიან მკაცრად მოთხოვენ პარტნიორ სახელმწიფოთა დედაქალაქებში გაჩენილ კითხვებზე. ბატონო, შედეგ ეფექტზე გკითხეთ. ანუ დღეს ჰარცელიც შეხვდა ბიძინა ივანიშვილს, ბიძინა ივანიშვილს არ გაუკეთებია კომენტარი, თუმცა ჰარცელის კომენტარი ჩვენ უკვე ვიცით, ვისაუბრეთ ამაზე. რა შეიძლება გასწორდეს, გამოსწორდეს, ან შეიცვალოს აი ამ განცხადებების შემდეგ? ესეც გვაინტერესებს. სამწუხაროდ ამ რაღა უნდა შეიცვალოს პროპორციულ სისტემაზე გადასვლას, ეს საჭიროება, როგორც იცით, 113 ხმა, ხო, ამ კონსტიტუციური ცვლილებაა განსახორციელებელი, რომელიც არ გროვდება არა იმის გამო, რომ მართლა შიდა პარტიული დემოკრატია და ვიღაცები აჯანყნენ, არა, რასაკვირველია, ეს სპექტაკლის კი ძალიან შეურაცხყოფელია ჩვენი დასავლელი პარტნიორებისთვის. ვერ გროვდება, იმიტომ რომ ასეთი გადაწყვეტილება იქნა მართველ გუნდში. და უბრალოდ დავამატებდი რა წინანათქმს, ეხლა ჩვენც, როგორც საქართველოს მოქალაქეები, ვინც ამსრულებების მხარდამჭერები ვიყავით, ჩვენც ინდივიდუალურად, ვისთანაც ჰქონია ჩვენს უცხოელ პარტნიორებთან კომუნიკაცია, ჩვენთვისაც ინდივიდუალურად ძალიან უხერხული და ძალიან არასახარბიელო მდგომარეობაში აღმოჩნდით, ხო, ჩვენც ამას მხარს უჭერდით და ვიყავით, ასე ვთქვათ, ძალიან, როგორცაც, სოლიდარულები ამ ნაწილში, ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. ეხლა წარმოიდგინეთ, აი ინდივიდუალურად ყველას ჩვენი მდგომარეობა, წარმოიდგინეთ ჩვენი ელჩების მდგომარეობა, წარმოიდგინეთ ქალბატონ ჩუგოშვილის მდგომარეობა, იმავე მინისტრის მდგომარეობა, როდესაც მათ უწევთ ამის საპირისპირო ახსნა და ამის საპირისპირო მტკიცება. ეხლა ეფექტს რაც შეიძლება, რაც შეეხება საქართველოს მთავრობა, ნებისმიერი მთავრობა საუბრობს საქართველოს სახელით, როდესაც არენდობიან ერთ მთავრობას, არენდობიან იმის შემდგომ მთავრობას და პირდება შემდეგი მესამე მთავრობა, რა ვიცი, რიგითობა როგორც არის, მნიშვნელობა არ აქვს, მესამეა თუ მეოთხეა, რომელიც პირდება ისეთ რაღაცას, რომელიც არ გააკეთეს ხმებმა, მიუხედავად იმისა, რომ იყო, თქვა, შეიძლება ამაზე მაშინას მსჯელობა, ან შესაძლებელი არსებობდა პირობა, რომ ეს მოხდებოდა ყოველ შემთხვევაში, წინა საარჩევნო დაპირებები ყოველთვის არსებობდა და ეხლა ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოები, ჩვენი პარტნიორები დარწმუნებულები იყვნენ, რომ აი როგორც იქნა ეს განხორციელდება და ეხლაც ისინი აღმოჩნდებიან გადაგდებულ მდგომარეობაში. ცხადი, ამას ექნება ნეგატიური ეფექტი რასაკვირველია მთავრობაზე, მაგრამ ეს აისახება ქვეყანაზეც. ანუ ჩვენ როგორც სახელმწიფო ვკარგავთ ნდობას ჩვენი პარტნიორების თვალში, თორე ეხლა საბოლოო ჯამში ეს რომ ყველაზე ცუდად აისახება პირველ რიგში მართველ პარტიაზე, პირველ რიგში ის რომ მომავალ საპარლამენტო არჩევნებზე მათ ნათქვამს უკვე აღარ ექნება ის ფასი, რა ფასი ვთქვათ, წინა არჩევნებზე ჰქონდა, თუ წინა არჩევნებზე საერთაშორისო თანამეგობრობამ გარკვეულწილად თვალი დახუჭა იმ უმსგავსობებზე, რომელსაც ადგილი ჰქონდა. ბრიფინგი იწყება ბათუმში, იწყება ბრიფინგი საინიციატივო ჯგუფის. ეს ბრიფინგი გვექნება ეხლა პირდაპირ ეთერში და შემდგომ, როდესაც დავბრუნდებით, კიდევ მოგცემთ 2 წუთს იმისთვის, რომ დაასრულოთ
თქვენი ფრაზა და გია ჯაფარიძე ჩვენთან ერთად ისო მინდა ბოლო კითხვა დაუსვა გიას ბატონო გია ჩვენ ახლა უსმენდით აქციის მონა ბრიფინგს მართავდნენ ბათუმში ჯგუფები რომლებიც ამ დღეების განმავლობაში აქციებსაც მართავდნენ ისინი საუბრობენ რომ ის რაც ჩვენ მოვიპოვეთ 21 ივნის დაღვრილი მათ შორის სისხლით უნდა დავიბრუნოთ უკან და ვიდგეთ აქციაზე სანამ ამას არ დავიბრუნებთ თქვენ თუ მიგაჩნიათ რომ საქართველოს მოსახლეობამ უნდა გააპროტესტოს ეს საკითხი და თუ უნდა გააპროტესტოს რატომ რომ შევაჯამოთ დღევანდელი საუბარი შეიძლება ითქვას გაპროტესტების უკვე საკმაოდ ბევრი მიზეზი დაგროვდა. ნუ პირველ რიგში ის დაპირებები, რაც არსებობდა, ფაქტობრივად არც ერთი დაპირება შესრულებული აღარ არის, ნუ ფორმალურად გადაყენებულია მხოლოდ პარლამენტის თავმჯდომარე, თუმცა არაფორმალურად ის რჩება პარლამენტის სპიკერად, იმიტომ რომ ძირითად განცხადებებს და იგივე ამდენი თვის განმავლობაში ამ პროპორციულ სისტემაზე გადასვლის საკითხთან გამართულ ყველა შეხვედრას ფაქტობრივად ის უძღვებოდა და ახლა ბოლო დღეებში ხედავთ, რომ არაფორმალურად ის რჩება პარლამენტის თავმჯდომარე. დანარჩენი მეორე პირობა, რაც უნდა შესრულებულიყო პროპორციულ სისტემაზე გადასვლა, ანუ ეს ფაქტობრივად სახელში მიაყარეს საქართველოს მოქალაქეებს და ნუ მესამე მოთხოვნა, რომელიც მაშინა სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი, რომ ეს შეიძლება შესრულებულიყო, ფინანსთა საქმეთა მინისტრი პირიქით დააწინაურეს და ის ამჟამად პრემიერ-მინისტრის პოზიციას იკავებს. მეტი მიზეზი რატომ გვაქვს დღეს გასაპროტესტებლად არის ის, რომ თუ ჩვენ არ გადავალთ პროპორციულ სისტემაზე, ხა თავისთავად ამ შემთხვევაში მის პროპორციული სისტემის ავკარგიანობაზე კი არ უნდა საუბრობდეთ. პროპორციული სისტემა ჩვენ ამ შემთხვევაში გვჭირდება იმისთვის, რომ მეტნაკლებად დავაბალანსოთ პოლიტიკური სისტემა, რომელიც საოცარ დისბალანსს გვიჩვენებს და ეს დისბალანსი შემდეგ ქმნის პრობლემებს და თავიდან ავიცილოთ 2020 წლის შემოდგომისთვის ის უკიდურესი პოლარიზაცია, რომელიც ყოველ 8 წელიწადში ერთხელ ამ ქვეყანაში ბოლო უკანასკნელი ისტორიის განმავლობაში გვაქვს. და კიდევ ერთი მიზეზი, რატომაც უნდა ვაპროტესტებდეთ, არის ის, რომ ალბათ მთელი ეს ინტერვიუ საუბრობდით საქართველოს საერთაშორისო რეპუტაციის შელახვა. ჩვენ უნდა აღვიდგინოთ ჩვენი შელახული რეპუტაცია, ჩვენ უნდა აღვიდგინოთ ჩვენი სახე ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების თვალში. დიდი მადლობა ბატონ გია, რომ მიყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ვემშვიდობებით თქვენს. მადლობა მოწვევისთვის. გია ჯაფარიძეს უსმენდით თქვენ.